მაშინ ცალოში დაწყვეტილები ვინც იყო ეს ბიჭები მოანგროვეს ყველა და დაასაფლავეს ბიჭო ერთად გოხდათ რა. ამ ხალხმა ვერ ისწავლა რა. დანივით იკლავენ თავს. ვაშ მო ოხ რა ჭკვიანი ბიჭო, რისთვის მოდიხარ ახლა შენ ეგ? ჰა? ნაწილზე. რის ნაწილზე მიდიხარ? მანქანის. ახლა ხო ბაკი. მოდი, მოდი რა გვქონდა. ხო. მოდი ჯობია. ბაკალი ექნება, პივა ექნება. ორი ჯი გადავლევ. გავაგრძელოთ მერე. მივიდეთ იმას, არ წამოდიგე. წამოდიგე. ალგო! ალგო! აუ, ალგო, გეხვეწე, მოდი. ალგო, ხო. შემიფუთე მაგ ნაწილი და წავიღებ, ვერ დავლემთ, იმიტომ რომ ნუ გზა რას მიკეთებ? რას გიკეთებ ძამია? ბაჭია რას მიკეთებ იმის დედა ვარ. რა ვიცი. აგე რა? არ უსვამოდა. მე არ ვსვამ თუ შენი გულის ვის არ უსვამ. შენ ვარ მომიეტე. შენ ხო არ გამოკლე. კაი ნუ გზარი ახლა, კაი. მას არ მასხადო. რა გირა? კაი, კაი ახლა გასე. მე იცა რა გაჩხვე. მე იცი ბიჭო, მე გეტყვი ხო? ხო. ვინც ზარდალიოს, მისი დედა მოვტყან მე. აა. აუ, ე რა ეს არის დაყოლიება არის ახლა ეს. მომიკიდე. ბიჭო, რა არის? მე დედის გინება რატომ მიყვარს იცი? ბავშვებო თავი მტკიოთ თქვენი ნერვები არ მაგიცოდე. მე ავხსნათ ახალი გაკვეთილი თუ ვითამაშოთ ჩუმობანაი. ჩუმობა ვითამაშოთ ჩუმას. ხო და ჩუმად იყავით. აპარაშვები ნუ ნუ. გვარ უნდა წაგეღო შენ ჭირიმე თუ ვერ მოგაქ. შემეძალე ქედა მსწიალობს მაღაზიის ჩანთითი და ჩემთან არ გინდათ რომ მეიტანოთ ესე. თუ გასირცხვილება წონწებში ფულის გადახდაი. თუ არ გასირცხვილება არ უნდა წაიღო შენ ჭირიმე. მარტო ნუგზარის მე ვეუბნები, არ ვიცი რა საქციელს ჩაიდეს. ძალიან არ უყვარს მე რო ასე მექცევიან. კარგი ნუ ნუ. გავისულელებ ამ ერთხელაც თავს. კარგი. საკო. წაიკითხეთ მაგი. ნანე გამარჯობა. და ისე მეწყინა შენი დედა მთელი სამბავი ძალიან. მაგრამ გასვენებაში ქაშა მოგივიდოდათ იმდენი, რომ ეს ჩემი 12 ლარი მამიტან ვაქობამდინ, ორი თვის წაღებული გაქვს. კარგი, კარგი, მოკითხვა ოჯახს და მეუსამძირო ძალიან მეწყინა ძალიან. კარგად იყავი, კარგად. მეორე საქონელი. არ არის ჩემ. მისტერ ტოპე, მანქანაში ბოთლები არა გაქვთ? ტანჯიქს. ა? შენ საუკეთესო ძმაკაცო ხო, მე მაგ ცდილობებს სადავე წევი და შესაბამისად 10 მანქანაში არ ვაჩერებ ბოთლებს. ეჭვიანობ შენ ჩემა. ხო არ შეგიყვარდი ბრატ? ეი, შენ პატა შეგამოსინებულო, შენ დედა შენს არ უყვარ ხარ ძმა. როგორ უყვარ ბრატ? კაროჩე წავედი სიმონ რა, და ანებე ჩემ წამოვალ რა. სამჯერ არ გიხსენი სიმონ, ტიპმა მითხრა მარტო გეიჩითეო და შენ ახლა რა გგონია ესე მაგას ვალაპარაკებ, ტოპიამ ტანჯიქსა და თავისი დაკლევებული ძმაკაცი მეიყვანა აქ ბაზარზეო სიმონ. არ არის დაკლევებული შენ ჩემა. პროსტა პლანმა და ტაბლეტებმა მოაჩოჩა თუ რა, რა არ იცი. წადით ჩიტებო, გაფრინდით თვირ ქვეყნებში. სიცივეა. ვაი თქვენ პატრონს, კაროჩე წევედი ძმა რა. სადაც ხარ შენ ჩემ საავადმყოფოში მაინც მე მიმიყვანე. რა გინდა საავადმყოფოში? მეგობარი მყავს დასატოვებელი რაღაც საქმე მაქვს. კაროჩე ჩამემეხსენი ძმა, შენ და შენი ყვითელი მეგობრები ხო შეიძლება სიმონ რა? აა გადმოვაჯუ ჩემი მანქანით თუ არ მიყავარ. ბატონო ჭიბო, მანქანის ტარება იცით? აა მექანიკა თუ ავტომატიკა? აა ტოიოტა. ვაი თქვენს პატრონს სიმონ რა კაი ცხოვრება გაქვს. დებეშვით. წამევიდე შენ, მეხუმრები. ნუგზარ ხო გისხია შენ ახლა? რა უნდა წამევიდე, რა ჩარჩოა შენ. ბაჭია. ბატონო. დეიჭირე ეგ ხო. დეიჭირე ამ პლასმასის ჭიქა. შენ როცა ისწავლი ჭკუას, მერე მოგცემ შუშისას. რა მნიშვნელობა აქვს რითი დავლე? მოდი. რას ლაპარაკობ? ერთი შტობის სისხლი აქვს ბიჭო გადასული, ასე არის. დალევს ღვინოს, დააყოლებს ჭიქას, ვითომ ინელებს, აქ დაგლეჯილი გულმე. მოდი მე და ბაჭო მოვდიოდით გვიხარო და მედი. კი. გითხარი ერთი ჭიქა და გამოგვყვებით რა. ეს რა მომესმა ბიჭო მე იმან ბაჭია, რა ქვია შენ ბაჭია ხო ქვია? არა, მართალია, მე კი არ მოგესმა. არა, მეუბნება მე რომ თან ვარ ძმაო და აბა რა უნდა შენ რა ვერ მელაპარაკე ბიჭო. შენ სად ვარ? საჩხერეში დადის კაცი სათაბადოდ ბიჭო. ეგ მართალია. არ კი გაბარაზე ეს რა პურველი გოუჭირდა. მე მაშე ჩემო ალგი მე საჩხერეში კი არ შესაიოზნი თამადა ვარ, მაგრამ. ეს ვერ გობენ რომ შემოვიარე წახან მე და ბაჭას გვიხარე და კაცთან სტუმრად მივდივარ და სიტყვას გვეტყვის თქვენ და მოდი გითხარი რა იმ სიყვარულში ახლა. უყური ახლა ამათ. ღმერთო მაღალო. სულ სამხიარულო ნაწილებზე გვარონიე. ა ბიჭო სად გიზინე? ჩემი თამადობა ვის რა ჩემს სირათულა კაცმა ნაწილები დაგინო ცოტა ხანში კარდანსას დაგილოცავს. ღმერთო მართლა გოუგონე ამ უდღეორს ამას. ხო დონე. აია. ჩაყოლევია. გახსნა. 3 ლარი. დირექტორი, ბავშვებო. კარგი, დასხედით ბავშვებო. დასხედით ბავშვებო და ორი წუთი შევაჩერო სწავლა-განათლების პროცესი. ლუიზა, რატომ ტყავს ამ დრომდე ბავშვები? დამატებითად ვამეცადინებ. და ამაში ფულს ახდევინებ? ფული არის 30 ლარი გოგო. ერთი ლარიც რომ გადაიხადონ, სკოლაში ეს არ შეიძლება. 45 წუთიანია გაკვეთილი და კეთილი ინება 45 წუთში ჩაჯექი. კი ბატონო, მაგრამ 45 წუთში შენ გარდაცვალე მე ბავშვებს აბესალ უნდა ეთარეო და თუ იმაზე ვიფიქრო, ზარი არ მომყვეს ფეხებში თქო. თქვენ ხელოვნება ასე კი არ იცით რა საგანია. ეს ფიზიკა, ქიმია, მათემატიკა კი არ არის, კალკულიატორით რო გამოვთვალო სულ ყველაფერი. ბავშვებო, გლახა მასწავლებელი ვარ მე. აი ამას. და ბავშვები რა შუაშია? აბა, მე ესე მოვყოფილ რა შუაში. ამის გარჩევა აქ არ არის საჭირო. რა ვიცი, წინა დირექტორის დროს და საერთოდ ჩვენ მთელი სკოლა ისე ვიყავით, ერთად ვარჩევით ერთი პედკოლექტივი ვიყავით, ერთი მთელი პედაგოგიური ვიყავით ერთად ჩვენ და მთელი სკოლა. ვიცი, რასაც ამბობ. ისიც ვიცი, როგორ ემზადები მასწავლებლის გამოცდებზე. კარგი აღარ ვიმასახნიე ბავშვებს მაშინ, კი ბატონო. ძალიან კარგს იზამ. კარგად იხა ბავშვებო ფეხზე. გავაცილოთ დირექტ ფეხზე ბავშვებო! ხმა არ გიმიგონოთ თქვენ იცოდეთ! თემას გოუჩინო კი და სიცხე იმაზე ნერვებოში. წაიკითხე შენ მაგი მადანა. აი ბაბუა, კაი. დამოდი აქამდე სულ გავაგდებ ამ მშობელ წარჭაყიდანი. რა ურა ვავარო? თუ გაინტერესებს დაგაკირიკა და მაგაგეთხა. კაი რა. და ამერიკა კი არა, ჩავედი. ველაპარაკე ძმაკაცებთან ერთად. ისეთი ამბავი დააწია, გაიქცა და დამტოვა პროჭი ბოლშევიკი, განა. მე მარა უნდა გეთქვა. მამა პოტივში გლახად მე ვეკეცი. მე მოგაქციე ყურადღება როგორც საჭირო იყო ისე. რომ მოგვიბრუნდება გული, რომ მე შენკენ. მე რა უნდა უთხრა, რას მებრუნებ სიტყვას შენთან და შეხვეწი თქო. ჯადი ერთხელ კიდე დამიჯერე. ჯადი, ჯადი. ვნახოთ რა. მე მგონი მორფი უნდა გავატანოთ ბიჭს სახლში, იტანჯება საწყალი. პიზდეც ხო? პიზდეც. სად არის მართლა ჩემი, გავიყენოთ. ეგ არის? ადგილზე ხარ ძმა? ხო ძმა, გელოდები ახლა. იასნია. კაი, მეც გევიჩითები სიმონ რამდენიმე წუთში. ესე იგი, მატო ვათ, ხო? ახლა მე მერიდეთ სიმონ, რა პრედმეტები დაუთრევიათ ამ ბოზუნებს. იდოქ ეს 10 წუთში აქ აიჩითება და ჩვენ მანამდე მანქანაში დავლევთ. აუ, მანქანაში არ ჯობია სამივე რო დავხვდებით. სამივე რო დაგვინახ შეიძლება გაიქცეს მანქანა. ეხა ეს მადევინე ამაზე ისედაც მაგარი მშიშა რა ჩანს, ძლივს მოვიყვანე აქამდე. რავი, ჩხუბობსო, გამაში არისო. აი თუ ჩემი ძმა ხარ, რა შხუბობს, ერთი დარტყმით გათიშეს ძმა და კარგად დღესაც ეგრე მოუწევს თუ ბევრს იბლატავებს რა. და დაველოდოთ მანქანაში. აი, კაი. შენ მოდი კოჩო გულზე, აბა ახლა მოდი, შენ რაფერ ყვა, მოდი. შენ გენას. ეგ არის სიყვარული ბიჭო. ნეტა მასყოლდეს მაგრარი მამი და მკვდარი რა. ესა სიყვარული დავინახე რა. ღმერთო! აი, რო იტყვიან ადამიანზე რო ის იყო. ქალა ცხენიან კაცს გააჩერებდა რომ ძირს ჩამოაგდებდა ბიჭო. ღმერთო მაღალ, აი, ყვერებიან ქალს რო იტყოდნენ ადამიანზე რა. ჩემო ბაჭია მე ისე არ ვამბობ და არც მithქვია რომ ჩემ სიტყვებს მიმართულება არ ვიცი. შენ არ იცნობდი ჩემი ნუგზარი იტყოდა. პირველი პაბედა მწვანე ყავდა მამიდაჩემს, რომელმაც ჩემო ნუგზარი შენ არ გესწავლება, მეტარება მაგ მანქანაზე ვისწავლე. იმან ჩავხედა ბიჭო, პირველ დალე 44 ბიჭო. ეგ იყო სოვეტსკი საიუზ. დამთავრდა რა. აბა ახლა გამოდის ბიჭო მანქანები. დენის მანქანა და ეს დადადის მგლოვლა ბიჭო მანქანაში. დალი ბიჭო სახლში არ მაქვს ბიჭო, არც მჭირდება, კაი. თქვენ თუ იცით, ჩემო ნუგზარი ვიცის მაგ მანქანის შექმნის ისტორია. იცის ბიჭო. იცის ბაჭო ხო იცი შენ მაგ? არ ვიცი და თქვა. რა არ იცი შენ ჯობარ რაც მე მაგი მაგ მოყოლი სტალინზე მეტი არ იცი ბიჭო. ბიჭო არ ვიცი რა, რა ვიცი, არ ვიცი. არ იცი. შენ რაც იცი ის უნდა და ბიჭო არ ვიცი და დანაშაული არის მაგი. აი არ არის, კაი მაშინ ქემოყევი შენ. მაგი მე საბუთები დევს ეგ ტრილიანში შეღებ ხელი კანა სულ. კაი თქვი. რო შესულა სტალინის ზავოდში, ესე დადგა თორე ავტო ესე. სტალინი და ბერია. ესე დგა, არ ვიცი ბერია ტყვი და. ხო, მერე. გამევიდნენ კონვეირები. სამი კონვეირი ყოფილა. ექვსი კონვეირი, ორი ბრიგადი. ექვსი კონვეირი, ორი ბრიგადი. დაშვებით ბიჭებო, ახლა აი გორელი კაცია, ე. და იკითხა მან. ერთი კონვეირი გამევიდა. გვარიც მახსოვდა აღარ მახსოვს. მანქანას ვაკეთებთ. შენ რო კონვეირი ხარ აზე, ვის ეპასუხები შენ? და უნდა დავარქვათო, მგზარი? გახსოვს რა? რეძინა, სამშობლო. ნუ წი დაიოშ. აი შეილაპარაკა. კარგია. კარგია. ძალიან კარგი არის. ეკონომიკის მხრივ წმინდა ყავა. მარაო. შენ რო როძინას არქმევ, ესე იგი სამშობლოს. ფასი რა უნდა დაადო თქვენი დედა მოვტყა. ეგ არის კაცური. ეგ არის. მთავარი დაგავიწყე, მთავარი რა გირქია? რა დამავიწყდა? გამოკლევდა კონვეირი. ჩემ ეს მეუბნებიო. კაც ვერ იფიქრა ბიჭო. ეგ რა არის ბიჭო? მე მოგიყვებდი, ვინ არის უკვე ექვსმა კაცმა რო იცის. მიდი. მანამ არ ვიცოდა რა მიქენი ეს? ჰა? შენ არ მითხარი არ გინდაო? რას მე ფული მამიდას განუაქან. ფული მამიდას აქ გადატყო ჩემი დედაო. რა დაჭინება და მოძრება ჩემი დედაბატონი მე გადავები. ფული მამიდას აქანა ის 60 ლარი. შენ იცი სტალინი რო გამევიდა, სტარი არბატიდან გამევიდა ქუჩაზე მოდის და რუსეთში ხდება. არა, მაშ. ეს გეიარა ივან გროზნის ქუჩა. იქ გროზნი კიდე ის სხვა ადამიანი იყო იმას ცალკე მოყვევი რა. გამეიარა და დაინახა ბიჭო მათხოვარი. ხო. დაინახა მათხოვარი და შეწუხდა. გააჩერეთ მანქანა, ვინ არ გააჩერებდა მანქანას ახლა სტალინი გეუბნება მანქანა გააჩერებ. ვინ არ გააჩერებს, ე? გააჩერდა და ჩამოვიდა და დაინახა ბებერი ქალი ხელი აქ გაშვერილი მათხოვრებს და შეწუხდა ძალიან სტალინი და დაიკავა ეს ხელები დედილო დედაო რატო ხარო შენო ახალ ქუჩაში? რატო არ შვილო სტალინო და აი ესეო მიჭირსო რა და კაი დედიკო და იმ წუთაში დაუძახა ბერიას. მოდი ბერია აქ შენი დედა მომწყანო მოდი აქ მე და ბერია. ელა რუსულად. ჩემს სამშობლოში მათხოვარს რა უნაო და წასული არ იყო სტალინი მიახვრიტეს ის ქალი იმ წუთაში. გააქრეს. ეს იყო მართველობა, ეს აბა ახლა რო გამოლე, ყველას ხელია გაშვერილი, ხელის გაშვერაზე დედის ტყვნა უნდა იყოს. სად არის ბიჭო? თაობა აღარ არის ბიჭო, მაჯია თაობა. ხო კარგად ბიჭო. ხო კარგად ვარ. თაობა აღარ არის. ვაი შენ პატრონს ეს. მოდი ახლა ერთი უნდა მტკიცო მამიდა შენის. ღმერთო მაღალეო, ამ კაცს მამიდა ყამდა, ის მამიდა ჩვენიც იყო. ე შვილი ვერ ძებს ისეთ პატივს ამას საქმეა შენ შვილი ვინ არის? აბა ერთი პრობლემა ახლა და ტრამბლიორი. ხო ხო. ტრამბლიორის პრობლემა. შავი ზეთის შენ ბიჭო, ხო. რა ირეცხა მხოლოდ კარბურატორში? პეფსი კოლა და ბენზინი. ხო, ხო. რატო იცი დელეხი რა? რა საქმეა შაშა? აუ, გაჩერდი, გაჩერდი. აი, შენ არ შეგიძლია. მა დედა მოწყო. ნუ თუ არ შეგიძლია რა ასაგებ. გაუმოთხე. ეს არის შვილი ბიჭო, პლასმას შუშა ხო არ არის, ვერ მეინელებ. ნუგზარი მეც გამოვშტერდი მაპატიე. გახვაწები რა. რა ზედაგალევი, ბაჯი, ამი თევზი მაქვს, ეგ ერთ სახლში მე მიხარ მაგის ზედა. გახვაწე, ალგი, წამაყვანი ეს კაცი სახლში რა. აი მე არ შეწუხდე. არ შეწუხდეთ ხო? უკლია! აი ბიჭო, მოდი, მოდი შვილო, მოდი. მოდი ჩვენთან. მარტო, ყოფილიყო შენ. რა უწერიათ ეს და რასად იჩაჩეტებენ ხოლმე ბავშვები. სიდან გავახსენდი ამას გამოწერილი იყოს. ამ ხო იმან რომ ზამალი. კარგი სკოლაში ვარ და მობზანდი აქ ვარ. ხო მეოთხე გაკვეთილამდე. კარგი. რაში გავახსენდი ახლა მე ამა? შენ ბიჭო, ემა მე მე ისავი. თქვენ სიმართლე მოდი. რა საკეთებ შაშა ბაწაღლა? ლუიზა, რომ არ გითხრა, არ შემიძლია. თქვი შაქალო გამიწვრიდა გული. შენი ქმარი ღალატობს. საყვარელი ყავს. ხო? კაი კაცო. საყვარელი ყოლებიან უგზარო ჩუბინს. ახალი ამბავი შენ ეჭი მაგის მოსწევი სადახევარ მამაც 10 საქმე მაქვს 1000 საქმე მაქვს აქ სკოლაში აქ იმაში საყვარელი ყოლებიან ახალი ამბავი შენ ეჭერემ. იკითხოს იქ ახლა ვიღაცასთან დაეთრევ. მარტო ხარ ხო ძმა? მოდი აქ შენ მოდი აქ! მარტო ხარ ხო? მოდი ძმა, მოდი, მოდი. მოდი ძმა. მარტო ხართ ხო? თქვენ ნაბოზლი. აუ, ხო გითხარი, შეჩემა ერთად დავხვდეთ თუ არა? ანუ ვაფშე რას გადაეკიდე მაგ გოგოს ძმაო? ტიპი პირველი კლასიდან გადმოვიდა შენ ეზოში და მაგის მერე ძაღლივი დასდევ. ორი საქმე რო ყავდა რა და 11 შეყვარებული და რა გინდა ბოლო-ბოლო ჩამოყალიბდი რა. მიყვარს ძმაო, მიყვარს, იცი რა არის სიყვარული? აუ, მერე რო გიყვარს ძმაო, წადი და იმას უთხარი რა, ჩემგან რა გინდა ვა? ჯერ არ არის მაგის. კაი რა. ან შენ კიდე ძმაო, რაც ჩემ ყლედ გინდა ამ ხელადრინი ბრატ? რაც ჩემ ყლედ გინდა? აუ, ის მოგიყევი, ხო? ვიღაც გიჟი რო გადამეკიდა. ნუ თავიდან რა ვიცოდი გიჟი რო იყო. მერე დამირეკა რაღაც სისულელეები მელაპარაკა და ჩემი ბავშვობის მეგობარი საბა ხო გახსოვს? მაგას უნდოდა მაგასთან შეხვედრა. ძლივს გადავაფიქრებინე. მგონი მაგასაც ვუყვარვარ. რა გინდა ეხლა? მაეჭვიანებ თუ რატომ იყვები მაგ სირობებს? ვიცი ისედაც, რომ ჩემზე არ ეჭვიანობ. კაი, შენკენ რა ხდება? რამდენი ხანია არ მინახი ხარ? რავი, ეხლა არ გნახე ამას წინათ? კი, სამი თვის წინ. სამი თვე ბევრია? სად ვიყავით ბრატ? სნოკი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ. შენ რა მიხოდე გა? მე გენაკლე ბრატ. მაგ გაკითხეთ მაშინ ბრატ, ცოტა დაგეხარჯა ბრატ, ერთი პერა დარჩა ბრატ. მევიდა ტოპე და წევიდა ბლატოტა, ჩამომიყალიბე შენი პიროვნება, მიდია მიხსენი მოგისმენთ კამანდა. ვინაი ტოპე და ვინაი ტანჯულა ქეიცი არა და მარასა დაბოდა არასი პარო და ვერავინ გეიგებს ბაზარი არ მინდა ამათთან. მასა გვისმენს ბრატ. ტანჯულა და ტოპია ევროპიდან მოდიან, ჭია თორე ჯობია, უფრო ჩვენი პონტია. ტანჯულა ტოპია ბავშვობიდან მოდიან. რამე გინა? მოდი აქ. რამე გინა? მოდი აქ. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ ვერ გევიმართეთ ვერ, მაგრამ გევიმართებით ჩვენს. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ, წინ არის ჯერ. გევიმართებით ჩვენ. ტოპე არასწორებს არ უტანებს არის ფაქტი. მასეა რა. შეთესლო ვაჟა-ფშაველას რა თქვი? რა გეგონა რო გევიმართეთ და გავქრით? რამდენ ხან გელოდეთ ვინმე რამეს ჩაყრი? დაბრუნებულა, ტოპე ტანჯულა, ისევე ვარ ძველებურად. ჩალიჩი პატარა ქალები, მანქანა პლანები, სად არის სადანა? სად არის ფულები, ვის აქვს ფულები, მოგვიცი ნაკოლი აქანა.